Uplebata Associates at the Sano Studios, Shuri Salits and Zio Halchekole Bagapom, the memorandum Gulismop Sano Studies, Mirgamos, Bully Productions, Safter Licenses. As a Safter Uplebata Associates, Osrunal Cops, Honoraris Ganat, Eleven Studies, Hidden Gamos, Nebismir Products, that Ganit Arabic Romalis, after of the Dachamat. Incentives Mizania Hell shows us Cartu Bazar, the Licenses, the Bully Productions, the Alicenses. Richemis at Kmeli, Medimaklovam, the Eklamezan, the Medimak, Rome, Absolute Tavidan Bull. იქნება ყველანაც წარმოების ჩაწერის დროს ხელშეკრულება გაკეთებული, დაცული იქნება საავტორო უფლებები ყველა ტექსტის ავტორის, კომპოზიციის, აგრეთვე შემსრულებელი ზე ესე შემდეგ და დაცული იქნებით პირატებისგან, რომლებიც ძალიან მომრავლებული არიან და ფაქტიურად დღეს ზანიშვეთად ნახავთ ორიგინალურ პროდუქტს, იმიტომ რომ იმ წუთშივე გავაკეთებთ თუ არა პროდუქტს, მეორე დღესვე ესე ვთქვათ პირატები ამით სარგებლობენ. პროდუქცია, რომელიც ჩაიწერება სანო სტუდიაში იქნება ლიცენზირებული, შესაბამისად ეს ლიცენზირებული პროდუქცია განთავსდება ბაზარზე და ხელი შეეწყობა იმ პროცესს, რომ არალიცენზირებული პროდუქცია განიდევნოს და გაქრეს ბაზრიდან და ჩაანაცვლოს ის ლიცენზირებული პროდუქცია.